მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის მამუკას TV და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Roblox დონატების ქარხანას. ესე იგი, მე ახლა ავიღებ ადგილს და დავიწყოთ შენება ჩვენი დონატის ქარხანის. მე უკვე ავიღე, აი აქ აწერია ჩემი სახელი. კარგით მეგობრებო, მოდი დავიწყოთ. ფული ჯერ ანგარიშზე. ო, ძალიან ბევრი ფული დამხვდა. მადლობთ. ესე იგი ეს გავაკეთოთ. ერთი ჩამოსხმელი უფასო იყო და გავაკეთეთ. აი მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსეც კიდევ. აი სულ გვაქვს ექვსი ჩამოსხმელი მანქანა დონატის. აი შეხედეთ, ფული უკვე ძალიან სწრაფ-სწრაფად გვემატება. კარგით, პირველ რიგში უნდა გავაკეთოთ buy walls, ანუ ესე ვთქვათ კედლები. და on door, ანუ გაკეთდება კარები, რომ გაკეთდება ეს შემდეგ ვინმე თუ შეეცდება აქ შემოსვლას, ეს ამ კარებშივე მოკვდება. ძალიან კარგი კარები არის ეს. აი ფული უკვე გვაქვს ამისთვის, არა 800 უნდა ამას შევცდი. აი უკვე გვაქვს ფული. Buy walls გავაკეთოთ, 800 უნდა და აი ეს გავაკეთეთ. უნდა გავაკეთოთ buy windows, ანუ ფანჯარა და upgrade walls, ანუ უფრო დიდი კედელი. კარგით, ესე იგი ფული უკვე საკმარისად არ გვაქვს. დაველოდოთ ცოტა ხანი. კარგით, ფული უკვე გვაქვს. ავიღოთ ფული, გავაკეთოთ ახლა upgrade walls to buy windows. რომელი გავაკეთო? ჯობია buy windows გავაკეთოთ, აი. კარგია. ესე იგი upgrade walls ჯერ მაინც არ გაკეთდებოდა, იმიტომ რომ ჯერ უნდა ფანჯარა და მერე გაკეთდებოდა ეს. აუ. ბოდიში, თუ შეიძლება რომ გაბზანდეთ, მადლობთ. დიდი პატივია ჩემთვის. არ მიყვარს, როდესაც სხვის ქარხანაში შემოდიან. და ეს on your doors აუცილებლად ჩქარა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ვეღარავინ აღარ შემოვიდეს უკვე ჩვენთან. კარგით, როდესაც ფული გვექნება, მაშინ დაგიბრუნდებით ჩემო მეგობრებო. ფული უკვე გვაქვს. თუ შეიძლება და ქალბატონო, რომ გაბრძანდეთ გარეთ. გაბრძანდეთ რა თუ შეიძლება. მეგობარო გადი რა გარეთ. Princess Panda 200. გადი რა გარეთ. Please. გადი გარეთ. აი ესე, რა წინ შემოდი, მიდი აბა. აი ეს არის კარები, რომლის ანუ თუ ამ ჩვენ მწვანეს დავაჭერთ, მაშინ შეიძლება შემოსვლას, თუ ესე უკვე გაწითლებულია, მაშინ ჩვენს მეტი ვერავინ ვერ შემოვა ამ ქარხანაში თუ ზევიდან არ განმოფრინდება. ესე იგი, walls 1000 გვინდა, ავიღეთ ფული და წავედით upgrade walls უნდა გავანვითაროთ, აი ძალიან კარგი არის. კიდევ გვინდა 1200. კარგით, როდესაც 1200 გვექნება, მაშინ დაგებრუნდებით. კარგით, უკვე გვაქვს ფული, დაგებრუნდით. Upgrade walls. ეს უკვე გავზარდეთ ჩვენი კედელი, ესე ვთქვათ. ესე იგი, buy conveyor 2. ანუ აი ესეთი, ანუ გამტარებელი მანქანა, ესე ვთქვათ, უნდა გავაკეთოთ აქ, რომელიც შეიძლება 750 დოლარია Roblox-ის ენაზე თუ ცენტი, აღარ ვიცი. ნუ დავარქვათ დოლარი. აი, გავაკეთეთ. ეხლა გვინდა extend conveyor და buy starboard capture gear. ანუ ჯერ უნდა გავაკეთოთ extend conveyor. თუ საჭიროა? არა, ჯერ უნდა გავაკეთოთ buy strawberry upgrade. კარგით. როდესაც ფული მექნება დაგებრუნდებით ჩემო მეგობრებო. კარგი, უკვე ფული მაქვს 1300 და მოდი ახლა გავაკეთოთ buy რაც ქვია ეს. კარგი, ახლა გვინდა შემდეგი ეს dropper-ი, donut dropper-ი, რომელსაც უნდა 1750. ისევ როდესაც მექნება ფული დაგებრუნდებით. კარგი, უკვე ფული მაქვს, დაგებრუნდით. ესე იგი გავაკეთოთ donut dropper-ი, კიდევ dropper-ი გვინდა. რამდენი dropper ვთხოვ უკვე?. კარგით. კარგით, ფული უკვე მაქვს დაბრუნდი. ეს საიდან რა შემოვიდა უკვე აქ? ეი. რა ვიცი ამას ახლა რასაც ვუსვამ. ესე იგი, შენ არ გადიხარ. კარგი კი ბატონო. ესე იგი არ გადიხარ. მოდი აქ ერთი შენ. აუ მომკლა. მომკლა დამკვალმა. ოხ, fuck. ფრთხილად არ შეგვამჩნიოს, ფრთხილად, ფრთხილად. აი, შევედით უკვე. ნუ ამ სულ ადამიანი იყო. აი, ფული უკვე ძალიან ბევრი გვაქვს. ეს გავაკეთოთ, ეს გავაკეთოთ. ო, ალადინ. აი, ალადინ. დავფრინავთ, დავფრინავთ. ესე იგი, იმ უნამუსუმ მე მომკლა. კარგით. წავიდეთ ეხლა მას კარხანაში. მე ვიცი მაგას რასაც ვუსვამ. მაგრამ როგორ შევიდე? გადახურული აქვს სამივე სართული, აი. შეხედეთ. Oh fuck. აი. ავხსნით ეს. კარგით, ეხლა უნდა გავაკეთოთ 5000-იანი Giant Donut Wrapper. კარგით, ეს უნდა გავაკეთოთ ეხლა, 5000 უკვე გვაქვს, წავედით გავაკეთოთ ეხლა ეს. მაგრამ ჯერ რატომღაც აი ეს გამეკეთა. მაგრამ იყოს კარგია. მოდის. კარგით. ეხლა ფული ჯერ არ გვაქვს, ჯერ არ გვაქვს, არ გვაქვს ჯერ. ეს რა არის? ო, ბილიკი გავიყვანე, ძალიან კარგი. კარგით, ბარეხან ეს გავხსნათ ბარეხან. ეს მეორეზე დავდოთ, ეს მესამე, ეს რაღაც ხმალი. ეს იარაღი, ალადინი. კარგით, ეხლა ფული უკვე გვაქვს 5000 და მოდით გავაკეთოთ ახლა ეს Giant Dropper-ი, აი დედა რამხელა. კარგით, second floor, ანუ ეს რა არის და აი აქ რაღაც კედელი გაკეთდება, აი აქ. რომელსაც უნდა 10000 და რატომ უნდა ამას 10000 ვერ ხვდები. კარგით, ეხლა აქ upgrader-ი გვაქვს დონატის. მოდი გავაკეთოთ upgrader jobs. Jobs, მაგრამ რატო არ 4200, მე 2400 დავინახე უცებ ბოდიშით. 3600 გვაქვს, ჩვენ გვინდა 4200, 4200, გვაქვს უკვე 4200. ესე იგი დავდგით upgrader-ი, კიდევ upgrader გვინდა შოკოლადის, რომელსაც უნდა 5000, დაგიბრუნდებით, როდესაც 5000 მექნება მეგობრებო. აი მეგობრებო, უკვე მაქვს მე 5000. ავიღეთ 5000 და გავაკეთოთ ეს upgrader-ი. გავაკეთეთ upgrader-ი. ეს რა არის? Upgrade dent dim donut dropper finish walls. არა, ჯერ ჯობია finish walls, იმიტომ რომ აღარავინ აღარ გადმოვიდეს ხო ჩვენ კარხანაში. Finish walls 1500 და ეს გავაკეთეთ. დიდია უკვე ჩვენი ქარხანა. 2550 უნდა ამ upgraders. კარგით, აი უკვე გვაქვს 2500, აი ეს upgraders გავაკეთეთ. ეხლა უკვე ანუ ძალიან მალ-მალე გვექნება ფული, ანუ მალ-მალე მოიმატებს ფული, აი შეხედეთ რა მალ-მალე იმატებს. კარგით, დაველოდები ახლა მე სანამ 10000 მექნება და შემდეგ დაგიბრუნდებით. აი მეგობრებო, მეც დაგიბრუნდით. გვაქვს უკვე 10000. კარგით, ეხლა ეს კედელი გავაკეთოთ. აი, შეხედეთ რა გაკეთდა ეხლა. აი ეს კედელი, მაგრამ ანუ მეორე სართული დავწყეთ. კარგით, მაგრამ მეორე სართულს ახლა კიბეები უნდა, რომელიც 6000 ჯდება. ჩვენ სულ მალე ვიქნები 6000, იმიტომ იმდენი აპგრეიდერი და იმდენი დონატის ჩამოსყენი მანქანა ყავს, რომ ძალიან მალე გვექნება ეს ფული. ასევე მინდა გითხრათ, რომ მე აი ამ Donuts Factory-ის გადაღებას ერთ ეპიზოდში ვერ მოვასწრებ და დაგვჭირდება ორი ეპიზოდი. ესე იგი, გავაკეთოთ ახლა buy second floor stairs, ანუ იმისთვის რომ ავიდეთ მეორე სართულზე, კიბეები უნდა გავუკეთოთ. გავაკეთეთ კიბეები, ავედით მეორე სართულზე. ეს არ არის buy conveyor 5. ანუ ეს ხდება 10000. კარგით მეგობრებო, მე ახლა დაგემშვიდობებით. დამისაბსქრაირეთ ჩემი არხი, დამილაიქეთ, დამიკომენტარეთ, ასევე დამიკომენტარეთ ის თუ რა თამაშის ვიდეოები გინდათ რომ გადავიღოთ და მომავალ შეხვედრამდე.